ესეთი გრანდიოზულად რვალიციფრია 900-ი გავიდა ხალხო. როდესაც აი დიდი დიად განსახლებათა ეპოქა იყო. და აი და წარმოვიდგინეთ რა საქართველოს როკა ამიერკავკასია და აი ალტაიდან წაბოსული ტიპები მთელი ეს შუა აზია გაიარეს, ირანი გადათელეს და მოადგნენ და წააგეს. გაყვნენ მერე და 400 რაღაც მგონი 200 წლის შემდეგ იყო ძლივს დაიპყრეს კონსტანტინოპოლი. ყოველ შემთხვევაში თურქებს ძალიან ისეთი სელჯუკებს ვითვებდნენ და ჟინი ჰქონდათ რომ ენახათ მიწა, სადაც შეეძლებოდათ კარგად და ბედნიერად თავის ხარზროხა ეზოებინა და არ მიუშვეს ქართველებს. აი ეს იყო დიდგორი და გიგანტური, აი მართა გიგანტური გამარჯობა მოიპოვეთ. შემთხვევით არ არის ნათქვამი ეს ლევაი საპირველი და მართა დიდი ადამიანი ყავდა მაშინ საქართველოს ლიდერად. ეს ღმერთის ნება იყო და სამი თუ ოთხი კვირისი გუბაზე ყავდა ეთერში. სანიკიძე და მან მაშინ ბრძანა რომ მე დაერიაო ამი მეფსა ეკლესიის ოქროს მაძიებელებს და 300 წელიო თუ 400 წელიო ქოქოლას აღრიდა გიორგისა და დავით აღმაშენებელს ეს ღვთისმსახურები სალაფავით დაწაგვართვაო. მართა ესე იყო და არ არის სწორი და არ არის კარგი რომ იდეა თუ აქ ერს რომ იყვნენ თავისუფლები და ამ დროს რომ მაპატია და ოქროებს აგროვებდნენ, საზღრობა არის ეს და ჩვენს რაღაც აი ამ დაგვარ ფაზაში ვარ და მართაველოდებით აღმაშენლის მსგავს გიგანტს თორემ მართა მივახსევ წარმატებას და აი სწორედ ბედია და მახარებს რომ გუბასანიკიძე დამთავრდა დღეში ამ თანასტუმრობას. მართა ისტორიული გამარჯვება იყო და მე მართა ყველას გილოცავთ ამ დღეს დღეს და აი იცი რა არის ახლა ემოციებისაგან დაცლილი ვარ ხოლმე ყოველთვის რაღაც ეს თარიღებია, მაგრამ 20 წლის წინ იყო დიდგორში დგორობა და ჩარისკაცი მოვიდა ჩემთან, იქ ვიყავი ბანკარით გადავხები ჯგუფი უყავდა და ჩარისკაცმა გადმოცა შინდისფერი დროშა. აიო მიყვარხარცო და ეს დროშა მინდა რომ სამახსოვროდ ქონდეთ და აგერ დროშა. აი ჩარისკაცი ბედნიერი იყო, იცით რომ ზაგზაგებდა რომ ასე დიდ ისტორიულ ადგილას იყო. ბევრი თქვენგანი არ ყოფილა ალბათ დიდგორის ვაზე და ქიქანტორი ის იყო. ჭიდილი სხვა შეის გენერალი ჯორჯაძე იყო საბჭოთა კავშირის გენშტაბის აკადემიის ისტორიის კათედრის განგე. ერთხელ ისე კარგად მომიყვადა ეს იყო გრანდიოზული ისაო რა სცენარიო და ეს ააწყო დავით აღმაშენებელმა და პირველი სვლიდან ბოლოსამდე იცოდა რომ მოიგებდაო და აღმაფთვანებელი ყოფილა ვესპონში კითხულობდა ეს კაცი ლექციებს და იქ გაიხსენა აი დიდგორისომი და სამასი არაველებისა აქაც და იქაც ქართველები გადავიდნენ შეტევაზეო და ამის გიჟდებოდნენ ამერიკელები ამ ესე ცირერიცხოვანი შეტევაზე თქვენ გადადიოდითო და სხვა შორის იგივეს ამბობდა ჯორჯაძე ამ 300 არაგველები მთავარ შტაბს დაესხა თავს 300 არაგველი დაუკვირდით ამ მასში რა ქვია დიდგორში შეტევაზე ქართველები გადავიდნენ ეს იყო განუმეორებელი სლა და ეს უნიკალური სლა არის და გითხრა ჩემო გუბას ეთერს გეოპოლიტიკური გარღვევაც იყო. აი მას შემდგომ საქართველოს კავკასიისკენ არ შემოუშვა, ნუ თემურლენგმა წაგვლეკა მერე თორე იქამდე ჩვენ აი ამ თურქმანულ ტომებს და უპროსორებს ამ სელჯუკებს არ უშვებდით და ეს იყო დიდებული დღე, მართა დიდებული და ყველას გილოცავთ ხალხო ამ დღეს და გუბას გითხობ ეთერს. შენ უფრო მხატრულა და უფრო ესე თქვა, რა ვიცი, ეს ეპოქა იყო, ისეთ საინტერესო მებრძოლების ეპოქა იყო, რომ აი მართა ღირს რომ ეს ხალხი გავიხსენოთ. მადლობა რომ გესტუმრე და გითხობ ეთერს. მადლობთ ბატონ დავით, მოგესალმებით ძვირფასი მეგობრებო. გილოცავთ ჩემო კარგებო ამ დიდ დღესასწაულს, რასაც დიდგორობა ქვია, 9 საუკუნე გავიდა მას შემდეგ, რაც ჩვენი ისტორიის ყველაზე დიდმა სოლისტმა დავით აღმაშენებელმა, როგორც დავითმა თქვა სწორად, აი დასაწყისიდან დასასრულამდე ყველაფერი ისე გააკეთა, რომ იშვიათობა არის მსოფლიო სამხედრო ისტორიაში. რამოდენიმე იცის ასეთი, მაგალითად კანას ბრძოლა, ჰანიბალის, თქვა ნაპოლეონის ბრძოლები, აუსტერლიცთან, როცა ყველაფერი გამოყენებული იქნა შეფათაშორის აუსტერლიცთან ის კორპუსი. ნაპოლეონის ბრძოლაში იყო ნაპოლეონი. კორპუსი გამოაყოლა იმას, რა ქვია, ნისლს.
Nisli çamodiyoda da nisli zgamu akolla. Kuella peri gansazuruni konda. Ay Davidsats. Gigantore buzo. Anidan khoemde kuella peri datlil konda. Ese iqo klassikuri shemotqveba. Klassikuri darzmuneba mtris ro susti iqo isa da bzolas wer bedavda. Tqis mepes ezakhodnen khotashoris Davids. Shegi farsamis gaxsele. Davids ezakhodnen tqis mepes kho da. Განსხვავებით სხვებისგან, რომლებსაც ძალა არ აქვთ და იბრიქებიან პირიქით, მას ძალა ჰქონდა, მაგრამ თავი სუსტად მოაჩვენა და თბილისში შემოსვლა უკვე გადაწყვეტილი იყო. სათავეშორის ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რატომ არ აიღო თბილისი დავითმა დიდგორამდე. Მას ჰქონდა ამის საშუალება, რომ თბილისი აიღო, დმანისი აიღო. Და თბილისი საამირო გაიუქმებია, მაგრამ ეს იყო აი შორჭრედა მათემატიკური გათვლა იყო. Სტრატეგოსი, არ ვიცი, აი მართლა ღმერთისგან გამოგზავნილი იყო ხალხო. ისეთი რაღაცები აქვს გაკეთებული. არ გააკეთა ეს, იმიტომ რომ იცოდა, რომ მაშინ კოალიცია დაიძრებოდა და მაშინ კოალიციას ის წინააღმდეგობას ვერ გაუწევდა. გენიალურად გამოიყენა ჯვაროსნების ლაშქრობა. Არაჩვეულებრივი კავშირი ჰქონდა ევროპელებთან, ჯვაროსნებთან განსაკუთრებით, ეს საგულისხმო უნდა იყოს ჩვენთვის, ამაზე დაც მინდა გავჩერდე. Არის ცნობა, რომ ჯვაროსნების მეფე, იერუსალიმის მეფე ბოლდვინ მეორე ჩამოსული იყო საქართველოში. Რამოდენიმე ვითომ ქართველი ისტორიკოსი ამტკიცებს, რომ ესო არ დასტურდებაო, რომ ჩამოსული იყო. ახლა იმას პრეს რელის ხო არ გამოაქვეყნებდნენ ახლა. Sorry. საიდუმლოდ იყო ჩამოსული და არის რამოდენიმე წყარო, სადაც ნათქვამია, რომ ის საიდუმლოდ ჩამოვიდა ბოლდუინი, ჯვაროსნების მეფე და დაიგეგმა ორი ფრონტის გახსნა, იმიტომ რომ იერუსალიმს აწვევდნენ ძალიან ჯვაროსნები და რომ არა დიდგორი ჩათვალეთ 80 წლით ადრე, დაახლოებით 80 წლით ადრე, 87-ში დაეცა იერუსალიმი. 70 წლით ადრე დაეცემოდა იერუსალიმი რომ არა დავითი და მთავარი ამოცანა იყო რომ ცირე აზიელის სელჯუკების გამოწვევა და შეტყუება კავკასიაში და დავითის მიერ იმის ჩატარება რაც ჩატარა. ყველაფერი მთელი სამეფო მისი მოვაზრეობა ტახტიდან ასვლის 16 წლის ასაკიდან ყველაფერი კეთდება ერთი დიდი დარტყმისათვის. Anamde partizanuli bzolebi ik ertsukhshi moigeria zarmatebit turkebi, magram umetes tsilat mains partizanuli bzolebi. Da gamoqeneba im didi geopolitikuri sofliyo mitsizrisa, rasats erkva jvarosnuli lashkrobis daqeba. Svatashoris ari ramodenime evropeli metsneris mier gamotkhuli mosazreba, rom აი პაპ ურბანუს მეორესთან, ურბანუს მეორემ გამოაცხადა პაპმა 1095 წელს ჯვაროსნული ლაშქრობა. მასთან მანამდე ჩასული იყვნენ ეგრეთ წოდებული სამი კალაბრიელი ბერი. ერთ-ერთი იყო მხცოვანი მათ შორის. არის ერთ-ერთი ვერსია, რომ ეს მხცოვანი კალაბრიელი ბერი, ჭყალებში კალაბრიელი ბერი თავის ძროზე იყო აღმოსავლური ქრისტიანული სამეფოს მეფე ყოფილი. Და არ მახსოვს ზუსტი წყარო, არ მახსოვს, მაგრამ მე მგონი იტალიელმა მედიევისტებმა ივარაუდეს, რომ შეიძლება იყოს გიორგი მეორე. მეც ესე ვიცი ხო. ხო, რომელიც ჩავიდა და დაარწმუნეს პაპი, რომის კათოლიკური ეკლესია დაარწმუნეს, რომ ქრისტიანების ჩაგვრა მიდიოდა აღმოსავლეთში და მაშინ დაიძრა მოწყდა ევროპა და ასე გადავრჩით მაშინ. Რომ არა ჯვაროსნები, ხალხო ჩვენ ალბათ როგორც ხალხი ვერ ვიარსებებდით და ვერც დიდგორს მოიგებდა დავითი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მარტო საქართველოს ამას ვერ იზამდა. Და მე უკვირდები ამ ჩვენ პოლიტიკურ სპექტში ერთი ორმა რაღაცა ისე აუგად მოიხსენია ჯვაროსნები. ჯვაროსნების ლაშქრობა ევროპულ თანამედროვე ლიბერალურ ევროპაში შეფასებულია როგორც უარყოფითი მოვლენა. მაგრამ ხალხო, ჩვენ რატო უნდა აუყვეთ ამაში? ჩვენ რო ვარსებობთ, ეს არის ჯვაროსნების დამსახურება, როცა მთელი ევროპული სამხედრო ძალა მოწყდა და წამოვიდა და სამი საუკუნე გაგრძელდა ეს ჯვაროსნული ლაშქრობა, საბოლოო ჯამში მაინც კრახი დამთავრდა, მაგრამ ჩვენ კი გადავრჩით ამასობაში.
და პირველი ეტაპი რასაც ხუია ხო პირველი დასაწყისი რასაც ხუია თავის დროზე იერუსალიმის სამეფო გადარჩა იმიტომ რომ დიდგორი იქნა მოგებული თორე მანამდე დიდგორამდე ორი წლით ადრე აი ნეჯმადინ ილღაზი რომელიც იყო თურქული კოალიციის მე ჯვაროსნების ორი წლით ადრე ედესასთან ჯვაროსნების ჯარი ისე გადაანადგურა 20 ფრანკი უბრალოდ ჯვაროსანი რაინდი გადარჩა მარტო ამიტომ ჩაუყენა სულთანმა ნეჯმადინ ილღაზი ჩაუყენა სათავეში კოალიციურ ლაშქრობას, იმიტომ რომ წარმატებული სარდალი იყო ის ძალიან, მაგრამ დიდგორში იცით რაც მოხდა, არ იცნობა რომ ძიმედ დაიჭრა და მერე გადაყვა იმ ჭრილობას ისა. ხო და მოხდა ის რაც მოხდა. ამიტომ არ ვიცი ახლა ქართველება შური იძიეს ჯვაროსნების ხოცვაში. კი, კი, ასე იყო და ის ბოლდვინის სტუმრობა, ბოლდვინ მეორე სტუმრობა ეგუთის სასახლეში რომელიც გასაიდუმლოებული იყო ხო მაშინ გადაწყდა სამხედრო კავშირი ჯვაროსნებსა და დავით შორის შეკითხვა ისმის რატომ ევროპელები და რატომ ჯვაროსნები და რატომ ბიზანტიელები არა ხო საინტერესოა ერთ მოწმუნეობას გაუშვამ ახამე ხას ასე მნიშვნელოვან თურქს რაშია საქმე რომ დავით აღმაშენებელმა ბიზანტიის იმპერატორებთან არ დადო ასეთ სამხედრო კავშირი. რატომ არაქნა? ისინი ხომართმაიდებლები იყვნენ ხოლმე. არ დადო, იმიტომ რომ ბიზანტი არ იყო სანდო მოკავშირე, არც არაზრობს არ ყოფილა სანდო მოკავშირე მანამდე და არც მის მერე ყოფილა სანდო და საკმაოდ ძიმედ დღეში იყო და სხვათა შორის ერთი რამეც მინდა გითხრათ, როცა ჯვაროსნები გადმოვიდნენ აზიაში ძალიან ხელს უშლიდა ბიზანტიის იმპერატორები ძალიან ხელს უშლიდნენ თვითონ ჯვაროსნებს. და არის მონაცემები, როცა თურქ სელჯუკებს ინფორმაციასაც აწვდიდნენ, თავის დროზე სურსაცანო აგესაც არაწვდიდნენ, თავის დროზე საზღვაო ძალებს არაწვდიდნენ, რომ გადასულიყვნენ აზიაში ჯვაროსნები და ერთ სიტყვით ბიზანტია იქცეოდა ძალიან უწესოდ. ობა შენ რა ყოფილიყავ ბიზანტიის დირექტორი შენს ესე იზამნი იმიტომ რომ ძალა მოდის არა მერე ხო აიღეს 50 წელი უპატრონოდი იყო ბიზანტია რო აიღეს კონსტანტინოპოლი სულ გაძარცვეს მთელი კონსტანტინოპოლი ოქროების იდეს 1204 წელს რა შეეხება კონსტანტინოპოლის გაძარცვას და აღებას ზუსტად იმავე წელს სამ თვეში რა მოხდა ხალხო თამარ მეფე თავის ჯარით შევიდა ტრაპიზონში მაშინაც ეს სამხედრო კავშირი ჯვაროსნებთან. ამიტომ როცა ისტორია შევაფასებთ, შევაფასოთ ობიექტურად და ყოველგვარი აჩემებები დავივიწყოთ რა. თუ კონსტანტინოპოლის აღება არ მოგწონს 1204 წელს და რა თქმა უნდა არ არის მოსაწონი, მაშინ ისიც უნდა ვაღიაროთ, რომ ტრაპიზონში არ უნდა შესულიყო ქართული ჯარი. ტრაპიზონი ხო კოლხების იყო ყოველთვის. არისო კოლხების ეთნიკურად იყო, მაგრამ არაზრუს ქართულ სახელმწიფოში არ შემოდიოდა. ისე ხო, კეთა ხო. ტრაპიზონში იყო ორი პარტია, პოლიტიკური პარტია, ეგრეთ წოდებული ბერძნული პარტია და ლაზური პარტია. ბერძნულ პარტიას ერქვა სკოლარიები, ანუ გვარდიელები. ასე ერქვა, ეს იყო ქალაქის არისტოკრატია, ქალაქების არისტოკრატია, ესენი იყვნენ პრობიზანტიურად განწყობილი, მაგრამ ლაზურ პარტიას ერქვა მეზოხალდები რომლებიც ეს იყო უკვე სოფლის და რეგიონების არისტოკრატია ლაზური არისტოკრატია რომელიც ტრადიციულად იყო პროქართულად განწყობილი აი ზუსტად მეზოხალდების დაჯგუფებამ შეუწყო ხელი ისე რომ ფაქტიურად უსისხლოდ აიღო და დავით სოსლანმა უსისხლოდ აიღო ტრაპიზონი და შეთაშორის აბსოლუტურად ლეგიტიმურად მოიქცა თამარი, იმიტომ რომ კომნენოსების დინასტია აღადგინა, რომელიც იქნა დამხობილი უკანონოდ მანამდე კონსტანტინოპოლში. ერთი რამეც მინდა გითხრათ, რომ ტრაპიზონის იმპერიაში ქართული ჯარი შევიდა ორ კოლონად. ერთი სახმელეთო, მეორე საზღვაო. ცოტა უცნაურია ხო ჩვენს ისტორიაში, ჩვენ ფლოტი არ აღყოლია არაზროს და ქართული ფლოტი არ ვიცით ახლა ჩვენ ასეთ წარმოდგენა არ აგვაქვს მაგრამ აი დავით სოსლანის დროს და თამარის დროს პარალელურად სანაპიროზე მიდიოდა ჯარი სახმელეთო ჯარი და სხვას მიუყვებოდა ქართული ფლოტი ესე ფლოტიც ყავდა თამარის დროს
ისეთი, რომელიც უფრო უპირატესი აღმოჩნდა შავზღვაზე, ვიდრე ბიზანტიური ფლოტი. ამიტომ დღეს რო ჩვენ დამცრობილები ვართ, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ყოველთვის მცირენი ვიყავთ ჩვენი აზროვნებით, ჩვენი ფსიქიკით. ეს ჩვენი ბრალიც არ არის თემურლენგის მერე გავტყდით ჩვენ და ჩვენი ფსიქიკა დაირღვა და დავკნინდით ფიზიკურათაც, მორალურათაც, კულტურულათაც. მანამდელი საქართველო ჩვენთვის უცხოა, გაუგებარია, ვიტყოდო. მანამდელი საქართველო სუპერ სახელმწიფო იყო, აი სოფლიო დონის სახელმწიფო იყო. იგივე გიორგი ბრწყინვალე მონღოლების შემდეგ აღადგინა, ფაქტიურად აღადგინა იმ საზღვრებში, რაც დავითისა და თამარის და იმპერია იყო კლასიკური გაგებით, საქართველო იყო იმპერია და შეგვიძლია პირდაპირ თქვათ, კავკასიელთა იმპერია იყო. იმიტომ რომ ეს იყო უნივერსალური ქვეყანა განსაკუთრებით თამარის დროს, როცა ქვეყანაში სიკვდილი დასჯა და ფიზიკური დასჯა იქნა აკრძალული. პირველად ეს მერე ბრიტანეთში მოხდა, მაგრამ მოგვიანებით, როცა ფიზიკური დასჯა აკრძალული იქნა, ხო? და სიკვდილი დასჯა მითუმეტეს. ამიტომ ჩვენ რახან ჩვენ დღეს ასე ვაზროვნებთ, ჩვენი აზროვნებით ნუ შევაფასებთ იმას და ზოგს გონია, რომ აი არ გვინდა ამდენი ლაპარაკი ჩვენს ისტორიაზე. აბა რა გინდათ ხალხო? აბა რაზე გინდათ ლაპარაკი? განათლება არ გვინდა, წიგნის საკითხვა არ გვინდა, ისტორია არ გვინდა, მომავალზე ლაპარაკი არ გვინდა. აბა რა გვინდა? და საქართველო დღეს არის ქვეყანა, სადაც გაბატონებული არის ქცევის წესად, გაბატონებული არის აგრესიული უციგნურობა. უციგნურები ადრე ჩუმად მაინც იყვნენ. და ციგნიერებს უსმენდნენ მაინც საქართველოში, იმიტომ რომ ციგნის სიყვარული და ციგნობრობა მიდრეკილება ქონდა ჩვენებს ყოველთვის, მაგრამ ახლა ცოდნე ადამიანი, განათლებული ადამიანი, ციგნიერი ადამიანი იჯება, დანაშაულია და იჯება ბნელების მხრიდან. და ჩვენთანაც ხო არის ასე გაბატონებული ეს ამბავი, რომ მარკ ტვენს აქვს თუ არ ვცდები ნათქვამი. ადამიანიო, როგორ აქვს ნათქვამი? ადამიანიო, უფრო ადვილია ტყუილში დაარწმუნო, ვიდრე გადაარწმუნო, რომ ის ტყუილი არის. აი ზუსტად ჩვენზეა ნათქვამი. ტყუილის უფრო ჯერათ ადამიანებს, ვიდრე იმისი, რომ ისინი მოტყუილებული არ არის. რო აუხსნას სიმართლე საქართველოს ხალხო ახსნა ჭირდება. ტყუილს ახსნა არ ჭირდება. და ხო არის გამოთქმა, რომ ტყუილს მოკლე ფეხები აქვს და რავი, ჩვენ ყველაფერი პირიქით ვიყავით. მე მგონი სიმართლეს აქვს. ამიტომ ეს იდეას გავყვებით დიდი ბოდიში რა მაინც მინდა, რომ აი და მთავარზე შენ ფუნდამენტალური პრობლემა დასვი, რომ არ უყვართ ისტორია. უნდა იცოდეთ ისტორია. ის არის გაკვალული გზა და იმისი ყველა ნიუანსი უნდა იცოდეთ, რომ მომავალში შენს ერთ ხიფათი არ შეექმნას და ლოგიკური არის და ხმეთის ნება არ რო 900 წელი შესოდა. აი ეს პრეისტორია რაც გუბაზე მოგიყვათ, ყველამ უნდა გაიაზროთ. გაიხედეთ რა გარშემო რა ხდება. ხო მე არც მემიქცევია იმისათვის ყურადღება. იცი ახლა ეს კორონავირუსი პანიკა რო იყო ამ ჯანდაც სამინისტროში. ჯანდაც სამინისტროს უთხოვია სომხების რო ეთიმები მოგვახმარეთ. ნუ რას უკაცრავათო იმას თქვიათ. გაარკვიეთ რა, გაარკვიეთ. სიცხვილი აღარა გვაქვს ხალხო, საერთოდ სიცხვილის. აი, სიცხვილი შეგრძნება აღარა. რესურსი გვაქვს, ბრწყინვალე ექიმები ყავს, ძალიან მაღალი დონის ექიმები ყავს, 400-500 ლარსო აძლევ. ის ექიმი ვეღარი ექიმებს. ოჯახზე აქ საფიქრალე იმას. ჩვენ იმდენი რაღაცები ყავს, გადასახედი. აი დღევანდელ მი აი აგვის დამტარე ისენი კა, ბიჭები რო დგანან სატვირთოა იმაზე, მანქანას. ფილმი მაგრამ უშინაც მოუყევი. მერე გადავამოწმე კაცო, 14-15000 დოლარი აქვს იმათ ხელფასი. წარმოიდგინე ამერიკაში როგორ პატივს ზემენ ამ ნაგვის დამდებს და საწებს აქვს 500 ლარი, 400-500 ლარი. აი ეს გჭირდება ისტორია. ჭრეტა არის რა. და მიეჩვიეთ ამას, რომ ამის გარეშე ჩვენ მომავალს ვერ დავგეგმავთ. არ შეიძლება, იცი და ქაოსური მართვა მიდის დღეს. ახლა გუბაზე რომ ყვებოდა ყოველ ჯარისკაცს და ყოველ რეგიონის ჯარისკაცებს აკონტროლებდა და ისეთი სისტემა ჰქონდა მართვის ეფექტურზე, ეფექტური სისტემა ჰქონდა დავით სტოვართა საბჭო მაგაზე ხო ლეგენდებიც არის, რომ ცოლქვარი ღამებს ჩურჩულით უყვებოდნენ ერთმანეთსაო, რატომ მასობრივად იყიდებოდა ხალხი სტოვრებით იყო სავსე საბჭო. იმიტომ რომ არ იყვნენ სანდონე და მეტო.
მოქმედებდა ისე რომ ბევრი ლომად ხავდა ამ ქვეყანაში მომედებულად მოვალატები, მაგრამ დაუნდობელი იყო ალბათ ეს რუსეთი ის იყო რუსურნიში რაც მოხდა ყველა კარგად ფიცი სანამდე სამხედრო მოქმედებებს დაიწყებდა პირველი რა გააკეთა დაიწყო ეკლესიის გაწმენდა იმიტომ რომ წმინდა ეკლესიისა და რელიგიური თქვა სიწმინდეებისა და ძლიერი საეკლესიო იერარქების გარეშე ხალხი არ იომებდა ხალხო მექრთამე მღვდლის მიმართ არ აქვს ხალხს განწყობა კარგი ხო და ამიტომ იყო ის რუსურნეში რაც მოაწყო და კანონმდებლობა მიიღო და ბევრი რამე აკრძალვები შემოიღო მაგალითად აკრძალა 12 წლამდე გოგოს გათხოვება რატო აკრძალა იმიტომ ათხოვებდნენ მანამდე ქართველები ბავშვებს პედოფილია იყო ფაქტიურად ფაქტიურად სწორია ყველაფერს ამას აკეთებდა უღირსი მღვდლები დააპანყურა გაყარა იქიდან არ უყარდათ მერე ვიღაცებს არ უყარდათ მაგრამ სულ არ უყურებდა ამას არ აქცევდა ყურადღებას კავშირი შეკრა იყო ჯვაროსნებთან ხო აი დიდგორის ბრძოლა ავიღოთ მონაცემები როგორი არის რამდენი იყო მტერი და რამდენი იყო ჩვენი ხო ყველაზე ნაკლებს ასახელებს იბნ ალასირი თვითონ მუსლიმი ისტორიკოსები წერენ რომ 300,000 იყვნენ ისინი გესმით თქვენ რა ხდება ხოლმე გიგანტური არმია ფაქტიურად 900,000 კაცი შემოვიდა თან ეს კავალერია იყო სულ ხო ხენზე ამ ფედერალური ფული არმია იყო კავალერია და როგორი კავალერია იყო საუკეთესო ჯიშის ცხენებზე ისხდნენ ისხდნენ არაბული ჯიშის ცხენებზე და ახალთექური ჯიშის ცხენებზე ანუ ეს იყო საუკეთესო კავალერია გაშლილ ველზე ვერაფერს ვერ იზამდნენ ჩვენები გადაგვივლიდნენ ალყას დაგვარტყამდნენ გაგვანადგურებდნენ რაკნა არა იყო დმანისი არა იყო თბილისი და შემოიტყვა ხევში სადაც კავალერიას აზრი არ ქონდა რა უნდა დაიპირისპირები ამ თურქული კავალერიისთვის ქართველები კარგი ქვეითები იყვნენ თებში კარგად იბრძოდნენ ძიმე კავალერიას კარგი ყავდა ჩვენ ეგრეთ წოდებული თოროსნები მაგრამ სუბუქი კავალერია არ ყავდა დავითს რომელიც გაუწევდა წინააღმდეგობას თქვა თურქულ სუბუქ კავალერიას რა ქნა ყივჩაღები ჩამოიყვანა მაგრამ იმის ლაპარაკი რომ 40,000 კაცი და დიდგორში 15,000 რატო ყავს ესეც გადამეტებული და რაღაც აჩემებული არის რომ 40,000 ხედარი არ ყავდა არსად არ ფიქსირდება 15,000-ზე მეტი ყივჩაღი. ტყუილია ეს 40,000 ოჯახს ის არ ჩამოასახლებდა აქ. 40,000 ოჯახი რომ ჩამოასახლებია ისენ კი აგაქართველდებოდნენ ჩვენ გავყივჩაღდებოდნენ. ფოთაშურის მალევე წავიდნენ ისინი, იმიტომ რომ წავიდნენ. თამარს როცა აუჯანყდნენ დასავლეთ საქართველოს ფეოდალები და გიორგი რუსის მხარეზე გადავიდნენ, ყუბასარი ეგრეთ წოდებული ნაყივჩაღარი, რამდენი მხედრით არის თამარის ჯარში? 500 მხედრით. საწავიდა ეს 40,000 ხედარი. ანუ არაფერი არ ვიცით დაზუსტებით. ახლა შეკითხვა ისმის 40,000 ხედარ თუ გამოყავდათ ყივჩაღებს დიდგორში რატო არ წაიყვან ზურგში დატოვებდა 35,000 იმას 35,000 ყივჩაღს რომლებიც წარმოშევით თურქები იყვნენ თურქები იმას დატოვებდა ზურგში ამიტომ არაფერი დაზუსტებით არ ვიცით და გონია რომ კლავის ქნევა იყო 45,000-ზე მეტი კაცი ყავდა დათვლილი არის სომხურ წყაროშია რომელსა ურხაეცს აქვს მე მგონი მათე ურხაეც მათეუს ურხაეც 40,000 ქართველია 15,000 ყივჩაღია 500 ალანია ოსები და 100 ფრანგი ჯვაროსანი ახლა 100 ფრანგი ჯვაროსანი რა ინდი მარტო 100 არ ეკნეოდა სადღაც 500 კაცამდე არის იმიტომ რომ იმათ საჭურველს პირველები ყავდათ სერჟანტები წავდათ რომლებიც იბძოდნენ ესკვაერები წავდათ რომლებიც იბძოდნენ ამიტომ საღაც 500-მდე შეიძლება 1000 კაცამდე წავდეს ეს ზანდი ციფრია ძალიან მართალია იმიტომ რომ 500 რა აშკელონის ბრძოლაში ბოლდვინს ყავდა 1300 მხედარი და 35,000 კაცს ყავდა სალადის და დაამარცხა ბოლდვინმა ხო მოგვიანებით მე უკვე ამიტომ მაშინდელი შუა საუკუნეების ჯვაროსანი რაინდი ფაქტიურად დღევანდელი ტანკი იყო. ტანკია, სხვა რაა? თავი ცხენიანად და აბჯრიანად იყო შეჭურული. აი ცხენაბჯრი. შეკითხვა არის. როგორ მოახერხა ეს ამდენი კაც ამ 40,000 კაც და ამდენ 1000 კაც ცხენზე დაждდომა ხო ჭირდება?
Ano, ცხენ საშენები ქონდა. ყველაფრისთვის წლები ემზადებოდა. ამზადებდა ნაციას. იმ ცხენებს გაწურთნა ჭირდებოდა, ხო? გაზრდა ჭირდებოდა, გაწურთნა ჭირდებოდა, ლოჯისტიკა ჭირდებოდა. დავთვალეთ ერთხელ მე და ჩემმა მეგობრებმა დავთვალეთ, ახალგაზრდა ისტორიკოსები ვიყავით მაშინ, დავთვალეთ სადღაც 1000 ტონამდე ფოლადის ჩამოსხმა დაჭირდებოდა. დღეს ჩამოასხამს 1000 ტონა ფოლადს საქართველოს. აქვს მაგისთავი. ხო, ერთხელ. აბჯარი, ხმალი, ცხენის ამუნიცია, მეომრის ამუნიცია. საუკეთესო ფოლადი, ვიცინავდეთ თურქების ძინავდეთ, რომლებსაც ჰქონდა დამასკოური ფოლადიც და საუკეთესო ფოლადიც, სოფლიოში საუკეთესო შეიარაღებული. ეს სტატიები რა კარგადაა, საცხრის ფქვეველი ისაა ხოლმე. ამას ხო მომზადება, ეს ხო მულტფილმი არ არის, უცებ 50000 კაცი გამოვიდა სოფლებიდან, გამოიყვანა, ჯერთი კომპლექსი იყო თურქების მიმართ, გენერალ ბრძოლებს ერიდებოდნენ ქართველები და შიში იყო, საყოველთაო შიში იყო თურქების მიმართ. კაცი ბევრი იყო და მთელი კოალიცია წავ ტავროსის ფებს ისლამური სამყარო იყოფოდა ორ ნაწილად, ტავროსის ფების ჩრდილოეთი და ტავროსის ფების სამხრეთი. შეთავაზეს ასე იბძოდნენ. ტავროსის ფთების სამხრეთი ისლამური სამყარო ჯვაროსნებს ებრძოდა, ტავროსის ფთების ჩრდილოეთ სამყარო ებრძოდა ჩვენ. ჩვენ გვებრძოდა ბიზანტია გაიდეს ლაჯებში. აა, აბა, რამდენი სისხლი. მანასკერთან ბრძოლაში ლაჯებში ამოიდეს თურქებმა ბიზანტია მთელი თავისი არმიით და იმპერატორი ყვეთ ჩავარდა. ყვეთ ჩაიგდეს, აბა, რა უქნეს. კონტრიბუცია ახტევინეს მე. აბა, აი და დაფასება უნდა რაღაცებს ჩვენ ჩვენ პატარები ვართ და ლილიპუტები ვართ ჩვენი ცნობიერებს ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ წინაპრებიც ლილიპუტები იყვნენ და ხშირად ასე ვიყავით ზო ქართველები ჩვენ სისუსტეებს ჩვენ წინაპრებს რატო აბრალებთ ხალხო ისე რასორე ხო რა არის რა სპორტის სახეობა ჩვენ შიშებს ჩვენს კურდღლობას რატო აბრალებთ ჩვენ წინაპრებს ასე ვიყავით ზო ქართველები ასე რომ ყოფილიყავით როგორც დღე ვართ სამთავრობაში გაქრებოდა ეს ქვეყანა აღარ იქნება. აი ორი დღის წინ არის 1000 ტონა სუფთა ფოლადის ჩამომსხმელი დღეს ქართული ინდუსტრია არის 21 საუკუნეში. ეს თითო ხმას უნდა და 2 თუ 3 ტონა ნახშირის გამოწვა. ამის გამკეთებელი ვარ, ერთ ხმას ვინმე გააკეთებს ახლა? გობას, აი ბაბატია რა, აი შინდის ეს აი ამ გმირებზე მინდა გესაუბრო. ანალოგიურია, იცი, ცოტანი იყვნენ გმირულად დაუპირე 250 რუსი უტევდა ამ ბიჭებს. რა არის, იცი, პირადი მამაცობა იყო ამ ბიჭების არა. ფოთაშორის. ფოთაშორის არის. ძალიან სერიოზული საკითხი არის იმ 200 მხედრის საკითხი, რომლებიც შეუშვა დავითმა აბა თურქების განლაგებაში. არის ასეთი მოსაზრება, რომ ესენი იყვნენ ყივჩაღები. ყივჩაღებს არ შეუშვებდა ხალხი. გამორიცხული იყო ყივჩაღები. ყივჩაღები არ იყვნენ ისეთი ერთგულები, რომ დავით ახას სუფთა სიკვდილზე გაეშვა იქ. არ არის გამორიცხული, ქართველები იყვნენ ყივჩაღების თანსაცმლით აღჭურვილი, მაგრამ ერთ საინტერესო ამბავს მოგიყვებით, რომელიც ასე ღიათ მე არაზუს არ მომიყოლია. ნადი ეგებარი. მამაჩემი ლევან სანიკიძე იყო ახალგაზრდა სტუდენტი იყო, როცა ძალიან უყვარდა მამაჩემს ნადირობა და ხშირად დადიოდა სვანეთში. და იქ ძმათნაფიცები წავდა, მეგობრები წავდა და შუჯავრობდა მერე მამაჩემი ამას რა, რომ როგორ არ ჩავეძიეო რა. იქ ერთ-ერთ ოჯახში, სვანურ ოჯახში გვარიც აღარ ახსოვდა მე. მოხუცი კაცი იყო, რომელიც 100 წელზე მეტი ხნის იყო და იმანო მითხრაო. ჩემი წინაპრები დიდგორში. რომ დიდგორშიო, ის 200 კაცი რო შევიდა, იყვნენ ფუსტები. ფუსტები იცი თვინ იყვნენ ხალხო. ეს იყო საეკლესიო სპეცრაზმი. შეწირულები. ეს ლეგენდა, მეც გამიგია, რომ სვანები იყვნენ ისე. რო სვანები, ანუ ფუსტები, შეთავაზეს რაჭაში არის სოფელი ფუტიეთი. რატო ქვია ამას, იმიტომ რომ ქართლიდან როცა შიშიანობის დროს ტერი შემოესეოდა ქართლს, ყველა ეკლესიამ ქართლში და კახეთში იცოდა რომელ მხარეში გაეხიზნათ საეკლესიო სიმდიდრეები და წიგნები და ინვენტარი. და უმეტესწილად ეს იყო სვანეთი. სვანეთი იყო საცავი საქართველოს, ხო და ფუტიეთი სოფელი იყო, სოფელი სადაც გადიოდა გზა. როგორ ჩანს, იქ იყო საეკლესიო მწველების დასახლება ეს ფუტიეთი. იქიდან შედიოდა სვანეთში.
აი მოხუც შანს უთქვამს მამა ჩემის რომ ისენ ვინ შევიდნენ დიდგორში ის 200 კაც ესენ იყვნენ ფუსტები ანუ სიკვდილზე ვინც მიდიოდა ყველა მიწოდა როგორი ახლა 300,000-იან ბანაკში 200 კაცი უნდა შევიდეს და დავალება ქონდა ცენტრში უნდა შესულიყვნენ და იქ უნდა დაეწყოთ ესა რა ქვია ბრძოლა თან ცენტრში რატო უნდა შესულიყვნენ აი წარმოიდგინეთ ხო ვიზუალურად წარმოიდგინოთ ბანაკი არის უზარმაზარი ფაქტიურად ჯერ საომრად ემზადებიან და საომრად მომზადება იცით რა სულ ცოტა 1 საათი უნდა ხო სწორედ ასე არა რო გამოვარდე დილთ უნდა ადგე უნდა ილოცოს მუსლიმი მხედარია ხო მე უნდა ისაუზმოს აბჯარი უნდა აისხას აბჯარის ასხმას დრო უნდა ცხენი უნდა შეიკაზმოს ცხენს უნდა აჭამონ მე უნდა შეჯდეს მე თავის ნაწილი უნდა მოძებნოს მე უნდა დაждდეს და დადგეს იქ სადაც მისი დროშა არის ხო 1 საათი მინიმუმ უნდა და ზუსტად ამ დროს შედის ეს 200 კაცი ცენტრში და იწყებენ ბრძოლას. ვითომ გადადიან და ბანაკში რა მოხდებოდა ხო წარმოგიდგენია თავშიც და ბოლოშიც აფხდებოდა პანიკა. სწორია. ბოლოში ვინც იყო იყურება თავისკენ და გონია რომ ქართველებმა იქიდან შემოუტიეს. ხო რახან ცენტრში არის. და თავში ვინც არის იყურება ბოლოსკენ და გონიათ რომ იქიდან ანუ სრული სრული პანიკა თურქულ ჯარში. ეს ორიენტაცია შეიძლება. აბსოლუტურად. აი მათემატიკურად მუხლებში მოკვეთა შიშისგან. კი, კი, აი შიში შეუტანა მტერს. ის 200 კაცი, რა თქმა უნდა, ცოცხალი არ დარჩა, მაგრამ და მე როგორც კი ეს პანიკა დაიწყო და დაალაგებისკენ სადღაეცალა თურქებს ვერ გაიგეს, ეგონათ რომ თავი მარჯვნი ვინც იყო, ეგონათ რომ მარცხნიდან დაესხნენ და მარცხნი ვინც იყო, ეგონათ რომ მარჯვნიდან დაესხნენ. ამ დროს შემოუტია თავარ ძალებით თავს დაარტყა და გასასვლელ უკან გასასვლელ შედანს უნდა გამოსულიყვნენ. ასე ჭიასავით იყო გაშლილი ეს ისა დილით უკვე გეგმავდნენ დავით ეგონათ რომ ბრძოლას ვერ გაბედავდა. სხვათაშორის არის რამოდენიმე არაბული წყარო რომ მანამდე კიდე ერთი ბრძოლა იყო სადაც დავითი დამარცხდა. ეს სავსები სავარაუდოა ის რომ დამარცხების იმიტაცია გააკეთა. შეიძლება ხო? ნუ ვითომ დამარცხდა და გაიქცა. ო, სორი. და დილით უკვე აპირებენ თბილისში შემოსვლას. თბილისი როგორია? მუსლიმური ქალაქია. ელოდებიან ზამბურაკებით და დოვიმითი, რა ქვია, დოლით და ნაღარებით ელოდებიან სულთნის ჯარებს. სულთნის მიერ გამოგზავნილი დროში ჩემოდიოდნენ. გულაზოდია გავჩერდეთ რეკლამის შემდგომ გავაგრძელოთ, ძალიან კარგი პერიოდი ავირჩიე. დაგველოდეთ ხალხო, ახლავე დაგიბრუნდებით.